ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ცილინდრი წარმოიდგინეთ, ესე როა ჩამოხაზული ცილინდრი, აქ არის ცოტა გაფართოებული და ეს არის დაუშვათ ერთი ხედი და ეს არის მეორე ხედი ამ ცილინდრის. ეს ავიღოთ, რომ არის პირობითად ესე როცა უყურებთ ცილინდრს, ანუ გვერდიდან, აქედან, აი ამ გვერდიდან როცა უყურებთ ცილინდრს და ამ შემთხვევაში გვაქვს 0.04, გვაქვს 0.05 და გვაქვს 0.06. როცა უყურებთ პირობითად ამ მიმართულებიდან, ამ შემთხვევაში ცილინდრი არის სრულიად იდენტური და თანაბარი, არანაირი გაშლა არა აქვს, არანაირი ოვალი არა აქვს და არის 0.02 ყველგან, 0.02-ია ყველა პოზიციაში და ეს ნიშნავს იმას, რომ ოვალურობა გვაქვს ამ შემთხვევაში და თან მოდი აი ზევიდან ზედხედით რო ავიღოთ ეხა ეს ყველაფერი, ეს ნიშნავს იმას, რომ ესე რო გავზომავთ, გვაქვს პირობითად 0.6, 0.06 და ესე გაზომის შემთხვევაში გვაქვს 0.02, რაც ნიშნავს იმას, რომ აქვს პატარა კვერცხის ფორმა ამ შემთხვევაში ცილინდრს ეს. მარტივი მისახვედრი რო იყოს, ელიფსი.